Sama, მოგესალმებით ვასოს შემდეგ დაუბრუნდებით. Ხო, მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ. Ამ შემთხვევაში ვისი პასუხისგებლობა არის ეს? Როდესაც საჯარო სივრცეში საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილას თუნდაც ვიღაცას გადაეყვანა თვითნებურად დენი, ხო? Ჩვენ 90-იან წლებზე ვილაპარაკობთ. Აღიარებს ხელისუფლება, რომ 90-იან წლებში დაუბრუნდით, რომ შეიძლება სრული განუკითხაობა არსებობდეს ამ კუთხით და ამაზე სახელმწიფომ, კონკრეტულმა უწყებებმა, მერიის საზედამხედველო სამსახურმა პასუხი არ აგოს და პასუხი არ მოთხოვოს ამ დენის გადამყვანებს თუ არალეგალური საქმეებით სხვა დაკავებულ პირებს. Ეგა, მოგესალმებით, მინდა პირველ რიგში მიუსამძიმრო გარდაცვლილი. Დრასაკვირველია, ჩვენც უმძიმესი ვერცხლებით ამ სამძიმარს. Და იცით, ტრაგედია განვითარებულ, ცივილიზებულ ევროპულ სახელმწიფოში ტრაგედიას უნდა ქონდეს მაკონსოლიდირებელი ეფექტი საზოგადოებაში და მთავარი ტრაგედია უნდა იყოს გაკვეთილი და პოლიტიკური პასუხისგებლობაც ამაში უნდა მდგომარეობდეს, რომ ყოველი ტრაგედია ჩვენ გვიბიძგებდეს იმისაკენ, რომ სისტემური პრობლემა, რომელიც არსებობს, გავაუმჯობესოთ და ფაქტია დღეს, რომ ჩვენი საჯარო სივრცეები არის დაუცველი, ჩვენ საჯარო სივრცეებში არსებობს პრობლემა, უსაფრთხოების პრობლემა, ეს ჯერ კიდევ მარიტას საქმეზე და ვაკის პარკის ტრაგედიის დროს ძალიან კარგად გამოჩნდა და ამ შემთხვევაშიც კარგად გამოჩნდა. Აუცილებლად კალაძე ხო არ უნდა მისულიყო და დენი გადაერთებინა იქ იმისათვის, რომ გველა ვილაპარაკოთ რაღაც პასუხისგებლობაზე. პასუხისგებლობა მათ შორის იმას ხომ არ გულისხმობს, რომ გავიგეთ, რომ ვაკის პარკის ტრაგედიის დროს, სადაც პირდაპირ მათი იყო პოლიტიკური პასუხისგებლობა, ის აუცილებლად უნდა აეღო ეს პასუხისგებლობა და გადაედგა შესაბამისი ნაბიჯი, მაგრამ პასუხისგებლობა ხომ სისტემური ხარვეზების გაუმჯობესებასაც გულისხმობს და როდესაც ფაქტია, რომ საჯარო სივრცეში არსებობს უსაფრთხოების პრობლემა, აუცილებელი არის, რომ რაღაც ნაბიჯები გადაიდგას. Რა გააკეთა თბილისის მერიამ ვაკის პარკის ტრაგედიის მერე? Თუ გრინ სერვისი ისევ იგებს მერიის ტენდერებს, თუ ჩვეულებრივად აგრძელებენ ცხოვრებას, აგრძელებენ მათ შორის კორუფციულ ამ სქემების დალაგებას, რა შეიცვალა? Თუ ჩვენ ვამბობთ, რომ სახეზე არის სისტემური პრობლემა, ამ სისტემურ პრობლემას ხომ ჭირდება სისტემური პასუხი? Მე იცით, რას გავაკეთებდი მათ ადგილას? Მე პირველ რიგში საჯარო სივრცეების, სკვერების და განსაკუთრებით მუნიციპალიტეტის გამგებლობაში და საკუთრებაში არსებული საჯარო სივრცეების უსაფრთხოების აუდიტს ჩავატარებდი და ყველა სივრცეს დავივლიდი და შევამოწმებდი სწორედ აი ასეთ რისკებზე. Da, dar am riscat rato ar ho. Sulia gasheshebuli sakhit da esegi vakis gamgeobastan ertat daastres gamodziebas da khelebi daibanes. Normaluri khelisupleba imas ki ara ambobdes ro me udanashaulo varo. Tu am kveqanashi adamianis sitsotsqres aks fasi, chven unda vtkvat rom me gadavdgam ama da am nabijebs rom es udidesi fasi adamianis sitsotsqlis sakhit chven agar gadavikhadot. Და უსაფრთხოებას გაეცეს შესაბამისი პასუხები, მაგრამ ეს არ ხდება პირდაპირ. აი როგორი უპასუხისგებლო მანიაკალური რეაქცია, რომ როდესაც ეუბნებიან, რომ აი ასეთი რაღაცა მოხდა და შენ თანამდებობის პირი, რომელსაც გაკისრია პასუხისგებლობა, აუცილებლად ხელში კი არ გწდება ვიღაცა, რას აპირებ, რას აკეთებ, როგორი არის შენი პასუხი ამაზე, როცა 10 წელია ხელისუფლებაში ხარ და იძახი, რომ იცით რა, აქ მოსახლეობის ბრალია. ლიფტებზე კალაძე გამოვარდა და ხალხზე თქვა, რომ მოსახლეობის ბრალია. ესეც მოსახლეობის ეს მოსახლეობის ბრალია, ვაკის პარკის შადრევნის პრობლემა, კომპანიის ბრალია და ის რისთვის არის? გასაგებია, შეიძლება აქ პირდაპირ მისი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი არ იკვეთებოდეს და მართლა ასეთი ტრაგედიის განჭრეტა რთული იყოს, მაგრამ რას აკეთებს შენ როგორც მერია? ძალიან მარტივია საბა, მე რო შევდივარ სკვერში, მე რო შევდივარ სკვერში, იყოს უზრუნველყოფილი. Მე რო ჩემ შვილებს ვაგზავნის სკვერში საჯარო სივრცეში, იქ მე უსაფრთხოების გარანტიას უნდა მაძლევდეს მერია, რომელსაც მე ფულს ვუხთი საზედამხედველო სამსახურს, ჩვენი ფულით, ჩვენი გადასახადების გადამხდელები ვუხთით, იმიტომ ფულს, რომ მან უზრუნველყოს ჩვენი უსაფრთხოება, ჩვენი შვილების უსაფრთხოება საჯარო სივრცეში. მე დღეს ყველაზე აღმაშფოთებელი რაც იყო, ეს იყო ზუსტად ყობახიძის მართლა გაშეშებული უგულო სახის, ხო, რა
მიმდინარეობს და თუ პირდაპირ მოსახლეობაზე როგორ გადაიტანეს? მოსახლეობაც რომ გადაიყვანოს, მოდი ეხა მე თქვენ გადავიყვანოთ, გადავიყვან მე ხაზებს გადავჭიმა შანიძის ქუჩაზე და არავინ არ მომელა, არავინ არ მეტყვის რომ ეს როგორ გააკეთე და რატო გააკეთე? აი, ეკა ერთ რაღაცასაც ვიტყვი. საერთოდ მთლიანი კონტექსტი თბილისის მერიის მუშაობის არის დერეგულირება ყველაფრის და უსაფრთხოების რისკების გაღრმავება, იმიტომ რომ იქ ექსპერტიზა მაგალითად უნდა ყოფილიყო არქიტექტორების სერტიფიცირება, ეს გადაავადეს, ამნისტია შემოიღეს სამშენებლო დარღვევებზე და მთელი წახალისება ხდება იმის მაგივრად, რომ ნაბიჯები იდგმებოდეს უსაფრთხოების გამკაცრებაზე, იმის მაგივრად, რომ ნაბიჯები იდგმებოდეს ისეთი, სადაც ჩვენ სიმშვიდის შესაძლებლობა გვექნება, რომ ჩვენი შვილები გაუშვათ უსაფრთხოდ ქუჩაში, პირიქით, მერის ნაბიჯები არის, რომ ის რაც არის არალეგალური, უწესოდ, ცუდად და კანონდარღვევით გაკეთებული, ეს ყველაფერი. ხო და საბა, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე როგორც მშობელს ამ შემთხვევაში, მე მშობელი ვარ, რომლის შვილები დადიან სკვერში, დადიან თავის მეგობრებთან ერთად სათამაშოდ პარკებში და ასე შემდეგ. ბავშვებს ვერამირ ვერ გამოვკეტავთ სახლებში იმის გამო, რომ უსაფრთხოების ძალიან მაღალი რისკები აქვს ქვეყანაში. ამიტომ მე ოპოზიციისგანაც მაინტერესებს, ლაპარაკობს თუ არა ამ უსაფრთხოების რისკებზე, არის თუ არა იდენტიფიცირებული ეს რისკები საჯარო სივრცეებში, მითუმეტეს მას შემდეგ, რაც 13 წლის პატარა გოგო დაიღუპა, ხო? მაინტერესებს თქვენ რა, ან თქვენ რა საკეთებთ? სად დადიხართ? სად ამბობთ, რომ აქ არის ეს რისკები, ეს რისკები აქ უნდა აღმოიფხვრას? იმიტომ რომ ეხლა ყველა დედა არის ძალიან გამწარებული და ყველა მშობელი არის გამწარებული, ყველა ოჯახი არის გამწარებული, იმიტომ რომ არავინ იცის ხვალ ზეგ მაზეგ მისი შვილი რა ტრაგედიის მსხვერპლი შეიძლება გახდეს სწორედ ამ უყურადღებობის გამო. რა საკვირველია, ჩვენ ვაკის პარკის ტრაგედიის შემდეგ პირდაპირ მოუწოდეთ და შევთავაზეთ თბილისის მერია, რომ თბილისის მერიას, რომ საჯარო სივრცეების შემოწმება და აუდიტი გაკეთებულიყო უსაფრთხოების კუთხით. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი. ცხადია, რომ ყველა ტრაგედიის პრევენცია არის შეუძლებელი და ასეთი რაღაცა შეიძლება ჩაატარო შენ შემოწმება და მეორე დღეს ვიღაცამ გადაჭიმოს და ასეთი ტრაგედია მოხდეს, მაგრამ ვინ იცის როდის იქნა ეს კაბელი გადაჭიმული და ვინ იცის მე თბილისის მერიისგან ეს მაინტერესებს, რა გააკეთეს მათ იმისთვის კალაძის მართლობის ბოლო 5 წელში და ქართული ოცნების მართლობის ბოლო 10 წლის განმავლობაში, რა გააკეთეს მათ იმისათვის, რომ ადამიანების სიცოცხლე და უსაფრთხოება ამ ქვეყანაში და ამ ქალაქში იყოს უკეთესი? და პასუხი, ეს რიტორიკული არის კითხვა, პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ ვაკის პარკის ტრაგედიამაც კი ამ ხელისუფლებას არაჩვენა იმის საჭიროება, რომ სისტემური პრობლემები აღმოეფხვრა და გადაედგა ნაბიჯები ასეთი რისკების მინიმუმამდე დასაყვანად. თორე კი შეიძლება რაღაცა შეამოწმო, ხვალ ვიღაცამ გადაჭიმოს კაბელი და ტრაგედია მოხდეს, მაგრამ სად არის შენს მიერ გადადგმული ნაბიჯები? როგორც ამ ქალაქის ხელისუფლების, ეს არისო გუშინ გადადგმული, გუშინ გადაჭიმული კაბელი. ეს იყო და მოსახლეობა ძალიან კონკრეტულად ლაპარაკობს იქ, რომელსაც ხვათაშორის აბრალებენ და ხელებს მათზე იშვერენ, რომ ამ ბავშვებს არ ტყავდათ დენი და ალბათ გაცხადებული ქონდა ვინმე ხა თავის როშული რომ მობა, შენი შვილი რომ მობა, ბაღიდან და გეტყვის რომ დენმა დამარტყა, აუცილებლად განაცხადებს შესაბამისი სტრუქტურებში. აბსოლუტურად გულწრფელად უნდა ვთქვა, ჩვენ გმართებს მეტი ბრძოლა ჩვენი საცხოვრებელი გარემოს უსაფრთხოებისთვის და მეტი მუშაობა, მეტი ზეწოლა ამ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ სხვა ენა სამწუხაროდ მას ამათ არ ესმით. შეთავაზება, კონსტრუქციული საუბარი, ეს არ არის ის ენა, რომლითაც ამ ხელისუფლებასთან საუბარი შეიძლება. ერთადერთი ამისი მაგალითი საზოგადოებას ოპოზიციამ უნდა მიცეს პირველ რიგში და ნახოთ ახლა როგორ ამ მეორე ტრაგედიაზეც თუ რეაგირებას გააკეთებს ოპოზიცია ადეკვატურად. აქვე კიდევ ერთხელ თქვა, რომ ის რომ ვაკის პარკის ტრაგედიის შემდეგ ჩვენ დაუყოვნებლივ მოუწოდეთ თბილისის მერიას, რომ საჯარო სივრცეების უსაფრთხოების თვალსაზრისით აუდიტი და შემოწმება მომხდარიყო. ვისაუბრეთ მათ შორის იმაზე, რომ საკრებულოს ფორმატში რაღაც ჯგუფები შექმნილიყო და სისტემურად ყოფილიყო პრობლემა შესწავლილი, მაგრამ ნახეთ, რომ არანაირი ნაბიჯი არ გადადგმულა. და იცით რა არის ყველაზე საშიში საზოგადოებისთვის? რომ ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის მიმართ დამოკიდებულება გაუფასურდეს და ჩვენი მგრძნობელობა ბავშვების სიცოცხლის მიმართ შემცირდეს.
ეს ნიშნავს საზოგადოების დეგრადაციას, ამიტომ გამოფხიზდეთ, არ ყველაფერში, ასე ვთქვათ, ხელისუფლებისკენ ხელის გაშვერაც არ არის სწორი. Ჩვენ უნდა კონსოლიდირდეთ, როგორც საზოგადოება უნდა გამოფხიზდეთ და უნდა ვიცოდეთ, რომ აქ დგას ჩვენი და ჩვენი შვილების სიცოცხლის და ჯანმრთელობის საკითხი და აუცილებელი არის, რომ ეს წნეხი შევქმნათ. Თუ ამ, ესე იგი, ფანჩატურში თუ რა ნაგებობაც იყო, იცოდნენ, რომ დენი ურტყავდა, ვინმე დარეკაზე დამხედველობის საფუძველი. Ეს გამოსაკვლევი, იმიტომ რომ დენი ეგეც გამოსაკვლევები, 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 იმიტომ რომ დენი ეგეც გამოსაკვლევები,